დღეისთვის ავარჩი ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული, მაგრამ ერთნაირად შთამბეჭდავი სამი მინი-სერიალი. სამივე სერიალი სხვადასხვა ქვეყანაში თუ ეპოქაში ვითარდება, მაგრამ სამივეს აერთიანებს ოჯახისა და ძალაუფლების სიყვარული. პირველი არის 1923, დატონების ოჯახების ისტორია, რომელიც ვითარდება დასავლეთ ამერიკაში ეკონომიკური კრიზისის ფონზე, ოჯახი იბრძვის ფიზიკური გადარჩენისთვის. სერიალში თქვენ უხვად ნახავთ ლამაზ კადრებს, ჰარისონ ფორდისა და ჰელენ მირენის შესანიშნავ შესრულებას, ემოციურ და დაძაბულ სიუჟეტს. თუმცა სერიალის ტემპი არის საკმაოდ ნელი და ზოგიერთი სცენა საკმაოდ სასტიკი. მეორე ეს არის ლეოპარდი, იტალიური მინისერიალი, რომელშიც თქვენ იხილავთ მონიკა ბელუჩის ქალიშვილს. სიუჟეტი კი ვითარდება იტალიაში მე-19 საუკუნეში, იტალიის გაერთიანების პერიოდში. ამ ცვლილებების ეპიცენტრშია სალინას პრინცი დონ ფაბრიციო, რომელიც ხვდება, რომ მისი კლასის გავლენა და ძალაუფლება ნელ-ნელა ქრება. ფილმი ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი და ასევე ძალიან საინტერესო. ბოლო მესამე სერიალი არის ბენეტების ზღვა და ეს სერიალი არის მათთვის, ვისაც ჯეინ ოსტინის სამყარო ძალიან უყვარს. ფილმი გვიყვება მერი ბენეტის შესახებ და გვიჩვენებს ამბავს, როცა არც განსაკუთრებულად ლამაზი, არც განსაკუთრებულად მომხიბვლელი და არც განსაკუთრებულად ჭკვიანი ხარ და უფრო პირიქით. სულ ეს იყო, უყურეთ, ისიამოვნეთ და გამიზიარეთ შთაბეჭდილებები დროებით.